და ამ ხორცში. მოზედით. ჰა? მოზედი. ხო რა. ამ ხორცს ეხლა მე შევაზილავ ამას. როგორ არის? შეტუტვა ქვია იმათ, რა ქვია? ხო. აი ეგენი მომიცე ბატონო დავით. ეს? არა, სუნელი. რომელი? ორივე გახსენე. ანუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ხორცი უნდა იყოს კარაქთან ერთად რა. მე ჩაყრე გინდა? სადა? ხელზე ეს არის წიწაკა. რა? ეს. ხელზე დამიყანე. მიდი. აი. არა, კიდე დამიყანე ბოლომდე. მიდი. ეგ არის პაპრიკა, ხო? კაი, წიწაკა. წიწაკა. ო, მაშინ ბევრი არ გვინდა აი ეს. კარაქი, წიწაკის სუნელი მომიცი? მომიცი? აი. სუნელი თქვენ ნებაზეა დამოკიდებული რას იზამთ რა, რითი შეკმაზავთ. ეს მაგარი სიტყვა გავიგე. შეტუტვა. შეტუტვა ყოფილა, გურული, გურიაში იციან თურმე? ეგეთი არხია ქვია რეჰანი. მიგვიძვირის. ხო და იქ სტუმრად ვიყავით და იქ ერთი მაგარი კაცი დახვდა და მგონი გურულია, იმიტომ რომ ნახე რა.